მოგესალმებით, დღეს იმართება არჩევათა საბჭოს მორიგის ხდომა. დღეს ეს რიგში არის მხოლოდ ერთი საკითხი, ეს არის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს დირექტორის არჩევას დანიშვნა. როგორც მოგეხსენებათ, დღეს დასრულდა გასაუბრება კანდიდატებთან. ერთ-ერთმა კანდიდატმა, ქალბატონმა ირინა პუტკარაძემ, საკუთარი კანდიდატურა სხდომის ბოლოსკენ უკვე რო უნდა გამართულიყო მოხსნა. შესაბამისად კენჭისყრა ხუთ კანდიდატს, მე მგონი გასაუბრებაც იყო გამჭვირვალე ყველასთან, ყველა კანდიდატთან, ოთხს უკაცრავად. ყველა კანდიდატს მიეცა საშუალება წარმოედგინა საკუთარი კონცეფცია და საზოგადოებასაც მიეცა საშუალება, რომ ინახა ყველა კანდიდატის მიერ წარმოადგენილი კონცეფცია. თუ კი ამ საკითხებთან დაკავშირებით შევლებს რამე შენიშვნა, ამ დამატება უნდათ გთხოვთ, შევლებს თუ არაფერი შენიშვნა არ არის. მაშინ მე წავიკითხავ გადაწყვეტილების პროექტს, რომელსაც ეყრება კენჭი, და შემდეგ უკვე გადავალ ტრადიციულ კენჭისყრაზე, რომელიც განსაზღვრულია დირექტორის არჩევის წესის მიხედვით. ბიბლეტენებს იღებენ რჩევლები და შესაბამისად ხაზავენ სასურველ კანდიდატს და აგდებენ ურნაში. წავიკითხავ გადაწყვეტილების პროექტს. მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონის 35 პრიმა მეათე მუხლის პირველი და მეხუთე პუნქტების რჩევათა საბჭოს რეგლამენტის მე-7 და მე-11 მუხლების საფუძველზე. პირველი და აქ უნდა გაჩვენოთ სახელი და გვარი და პირადი ნომერი არის თავისუფალი. სწორედ ამ პუნქტს ეყრება კენჭი, კონკრეტულად ამ მომენტს, ვისაც აირჩევენ და ვინც მიიღებს ხმათა უმრავლესობას, იმ სახელი და გვარი და პირადი ნომერი ჩაიწერება ამ ადგილას. დაინიშნოს საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს დირექტორის თანამდებობაზე 3 წლის ვადით. მაუწყებლის დირექტორის უფლებამოსილება დაიწყოს 2022 წლის 22 ნოემბრიდან. მესამე, მაუწყებლის დირექტორის უფლებამოსილება განისაზღვროს მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონით მაუწყებლის დებულები და მაუწყებლის დირექტორთან დადებული შრომით ხელშეკრულებით. მეოთხე, გადაწყვეტილება შეიძლება გასაჩივდეს ბათუმის საქალაქო სასამართლოში ერთი თვის განმავლობაში მისი გამოქვეყნების დღიდან. და მეხუთე, გადაწყვეტილება ძალაშია ხელმოწერისთანავე. ეს არის პროექტი, რომელსაც ეხლა ეყრება კენჭი. კენჭისყრა არის ფარული. პრინციპში კენჭი ეყრება ერთ კონკრეტულ პუნქტს, ვისი სახელი და გვარი ჩაიწერება გადაწყვეტილების ამ პროექტში. კარგი, ტრადიციულია სტანდარტული პროცედურა, პრინციპში ყველა მიცის, ყველა მრჩეველმა საზოგადოებისთვისაც ცნობილია. აპარატ მიაწვდის ბიულეტენებს მრჩევლებს, გააკეთებენ არჩევა მრჩევლებს და შემდეგ მოათავსებენ ურნაში. ურნა ცარიელია, საზოგადოებამ რო ნახოს, თუმცა როდესაც უკვე ბიულეტენები მოთავსდება, ურნას შეაბრუნებენ აპარატის თანამშრომლები. მადლობა, ქალბატონ თამარ, დაიწყეთ. დავამატებ იმისთვის, რომ მაუწყებლის დირექტორი გახდეს პირი, ჭირდება რჩევათა საბჭოს უმრავლესობის ამ შემთხვევაში 3 წევრის მხარდაჭერა. მინიმუმ 3 წევრს. 5 თუ იქნება უკეთესია, 9-ია. თუმცა ჩვენ გქონია შემთხვევები, როდესაც 2 ხმითაც არჩეულა დირექტორი. ეს არის ბატონი სოსოა, ერთი დირექტორი. ყოფილი.
გაფორმდება ხელი მოეწერება და ძალაში შევა. შესაბამისად შემდეგი სამი წელი უხემძღვანელებს ვლადიმერ ტატიშვილის მაუწყებლის. Კარგი, სხვა მე მგონი დღეს ეს რიგში არაფერი გვაქვს, დღევანდელი სხდომა დასრულებული.